გვინდა გართობა, ზედა შოკოლადები. სადღაც შორს კუნძულზე უფრო შემიყვარდები. გზაში ფაქტები არის კანტები და რეალობისგან შორს რაღაც გიხმობ. ვინის ფანტაზია მე წახვალ ვერა, ვერა, ვერა. მოგესალმებით მეგობრებო. ზაფხული მოვიდა. გვიყვარს მზე და გვიყვარს შოკოლადები და ნაყინი. Yes. ძალიან. ხო და მოგესალმებით და თბა, უკვე ყველაფერი კარგად არის და დაგიბრუნდით რეაქტებით ოდნავ ნუ პრინციპში არის ისე 4 დღის წინაა დადებული. ოდნავ დაგვაგვიანდა თქო უნდა მithქვა, მაგრამ ხო 4 მივაჩვიეთ, ანუ ეგრე მაქვს შუალედში. უცებ, უცებ თუ რა. ხო. არა, ვიფიქრე რომ უფრო დიდი ხნის დადებული იყო უცებ. მოკლედ არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა არავითარ შემთხვევაში. ვიდეოს დალაიქება და კომენტარება თქვენი ფავორიტი ქართული დისების. ამას გაგიმეორებთ უსასრულოდ, სანამ არ გააკეთებთ ამ ყველაფერს. ასევე დამწყებო არტისტებო, არ დაგავიწყდეთ ჩვენთან მითითებულ ლინკზე გადასვლა, ნახვა ბითის, იბაზრეთ მაგ ბიტზე. და ჩვენ ავარჩევთ ჩვენს გამარჯვებულს. ჰეშტეგად აუცილებლად მიუთითეთ პრინცესების საძმო flow 1 და ჩვენ იქნებ ჩვენი გამარჯვებული შენ იყო. მოკლედ დღეს ვარეაქტებთ უსაშველოების ტრეილერს, კეთილების ტრეილერს, ასევე და მილოვას შურიან კამანდას. მილოვას იმიტომ ვამბობ, რომ მის ნიქნეიმს არ ვაღიარებ. უსაშველოები 2, ესე ქვია, ჩემი უბანი 2. მთელი უბანი ღამის უბანი, მთელი უბანი ღამის უბანი, თუ კი უბანში ერთობა, მთელი უბანი ერთობა, ჩემი უბანი ჩემთანა, მთელი უბანი, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები. ვახვავ და ვახვავ ამ ქაღალდებს დილიდან ეგრევე თვალს როცა ვახევ. ვახვავ და ვახვავ ამ კადრებს სულ ერთი და იგივე კარს როცა ვაღებ. ვახვავ და ვახვავ და ვახვავ და რით ვეღარ წავედი, რით ვეღარ მოვხიე, რა აღარ ვეცადე, რა აღარ მოვწიე. ვახვავ და ვახვავ და ვახვევ. ხო. მე ვუყურებ უსაშველოებს სხვათა შორის და რა ვიცი, რამდენად საფლექსო უბნელები არიან, ეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას თვითონ თავად, მაგრამ ახალი დაიწყე, ეხლა რაც დაიწყე სერიალი, ხო? მე არა. ახალი რა, ერთი სერია დევს. აა, მართლა, ხო, მე არ მინახავს. დილიდან იგივე სცენარი, ეგ არის დალევა, მოწევა, ყომარი, სადღაც ბაიცია დიდი ბაზარი, ტელეფონზე ზარი და ჩეხოსანი, ვინ არის? ირკვეოდა. მე მაინტერესებს რა ის ადამიანები, ანუ ძალიან ბევრი ნახვები აქვს ამ სერიალს და ამ დროს რას აკეთებენ ის ადამიანები, ვინც ძალიან ბევრ არტისტს და ზოგადად ძალიან დიდი სიტყვებით გამოდიან, რომ დრაგების პროპაგანდა, თამაშების პროპაგანდა და აშ არის ძალიან ცუდი. მეჭვება რაღაც ასაკის კატეგორია, რომელიც ამ სერიალს უყურებს, ფიქრობდეს და ხვდებოდეს, რომ ეს ირონიულია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ ზუსტად ეგ არის, მაგრამ ნუ კარგი. მე მაინც ვუყურებ, ვაიდებ, მაგრამ თან მაინც ვუყურებ. იმიტომ რომ თან მომენტებში მეცინება, მაგრამ ხო, ანუ სასაცილო არის, მაგრამ თავს ვადევნებ. აი, მაგრამ ხო. აი როგორი სერიალია, იცი? ანუ სერიალში ზოგადად ხო უნდა მოგწონდეს ერთი ერთი პერსონაჟი მაინც, მეც არც ერთი არ მომწონს. არც ერთი პერსონაჟი. აი, ანუ როგორც პერსონაჟი. არა, ახლა ახალ სეზონში მომწონს. ხო, ახალი სეზონი მე არ დამიწყია, დავიწყებ დღეს ვერ რომ მივალ, ვუყურებ. და აი ყველა პერსონაჟი ცუდია. არის. არ იყოთ ეგეთები. ხო, იცი რა არის? აი ისევ ეხა ყველა ტრეილერში ზაზამ უნდა იმღეროს, აი ეგეც ანუ გასაგებია რომ მომღერალია, მაგრამ რავი, ჩემი აზრით აქ ვინც მონაწილეობენ მსახიობებს საკმაოდ ნიჭიერი ის. კი. აბა ეხლა სერიალი გადაიღო, თან რეპერი ვიყო და მე არ ვიმღერა. ხო და რა, არ მომწონს. მე მერჩივნა რომ რაღაც პერსონაჟებს გარკვეული რეჩები ქონოდათ. კი, მეც. ვინ არის ბაზარი? უბანს ევასება მარტო კრისტალი. ვიღაც იბრიდება და შევესწარი. სულ არ საიდან ჩნდება მენტი ოთარი. ნარდი, კარტი და თავანი. სახურავზე მიდიოდა თომარი. გავაშველე ორი. არა, რეკლამები კეთდება აშკარად სინამდვილეში ამ იმის. ბევრი თან. ნარკომანი არ ეყოთ ფაქტი და მორალი. ახალგადმოსული ეს გოგოარი. მისი ფასია $500. ვაფშე ყველა ვიცი თუ ვინ არის. ჩემი უბანია მშიმავი. ასეთია ჩემი უბანი. უბანს არ უყვარს ცუდი სტუმარი. მზად შენს მისაღებად სულ არის. თუ კი უბანში ერთობა, მთელი უბანი ერთობა. ჩემი უბანი ჩემთანა, მთელი უბანი. მე და ჩემი უბნელები. მე და ჩემი უბნელები. მე და ჩემი უბნელები. მე და ჩემი უბნელები. ვახვევ და ვახვევ ამ ქაღალდებს დილიდან ეგრევე თვალს როცა ვახევ. ვახვევ და ვახვევ ამ კადრებს სულ ერთი და იგივე კარს როცა ვაღებ. ვახვევ და ვახვევ და ვახვევ და რით ვეღარ წავედი რით ვეღარ მოვხიე. რა აღარ ვეცადე რა აღარ მოვწიე. ვახვევ და ვახვევ და ვახვევ. მთელი უბანი ღამის უბანი, ღამის უბანი, მთელი უბანი, მთელი უბანი. აი ხო, რაღაც მომენტში მე ეხა წამიღო რაღაც ტრეკისკენ მივდიოდი და ნუ ხო ტრეილერია, ამიტომ ხო მანდ დავბრუნდე ჩემი თავი. ხო, დავაბრუნე, კი. როგორც ტრეილერი, ეხა თვალს რო ადევნებ, ანუ რა იქნება სეზონში, ნორმ, კარგია ყველაფერი, კარგად მიდის. ხო, ერთადერთი შენიშვნა რაც მქონდა, კი ვთქვი. ზოგადად ანუ ამ ანუ ვუყურებ. ანუ რო დაიწყო ეს სერიალი, მაგქედანვე ვუყურებდი და ანუ რა არის იცი? ანუ რა მგონია? უკეთ ანუ ხო ანტიგმირები არიან, ხო? ხო ესე გვაჩვენებენ, ანუ იმედი, ხო, იმედი მაქვს. იმედი. და ანუ აი ძალიან კარგად გამოყავთ ამასობაში, ხვდები? ანუ მე მგონია, ანუ ეს ხო, სადღაც კაი ტიპებად, იმიტომ რომ არც მწვადი უნდა რომ დაწვას და არც ჩამფური. ხო და ეგრე არ ხდება ძმაო. Yes. ანუ არ არის. არ ვიცი ამათი უბანი, მაგრამ 11-12 ყველაზე სანდო ადგილია. ჩვენი უბანი მაგარია. კაი. ქულა დავწეროთ? ქულები არ დავწეროთ აქ? ხო, არ დავწეროთ ამას. აი მილოვას დაუწეროთ და ამათ არა. იმიტომ რომ ის ტრეკი არ არის, ანუ ტრეილერია და ანუ სხვანაირად ვაფასებთ რა. შემდეგი იქნება მილოვას შურიან კამანდას official video, ანუ ის არის არ არის კლიპით. არ არის კლიპით, არა. ეს artwork-ია მარტო. ვაუ. დედამიწას იმას ეშვება Jack Daniels-ით. აი აი თეთრი Air Force-ი მაკლია აი ამ artwork-ში და იქნებოდა. ერთი გაჩერდი, თორემ რა ვერ ჩემ ირონიას ვერ მიხვდებიან და ნახავ. ეგეთ ვერ მოძარდეს. დავიწყეთ. ორ კვირაში მამა ფლექსი მოვა ჩვენს გადაცემაში. დარეკილია. და რომ ეთქვა. პენტჰაუსიდან დავუმიზდებ დეტროიტს, ტრეკს აუზიდან გავიცვი და შენ ტოვებს. ახალი ვარ შენი სერიაა შესტოვი, დროპავ ბენგერს აქეთ მაკოპირებს მე ვსწროვი. შენი ხოდი არის რულის წინ მე ვატრიალებ საჭ. ეხა ნახე, დავიწყე მოსმენა ისე როგორც რა პერსონაჟსაც ქმნის. და მერე რო ამბობს რომ თვითონ აქეთ მაკოპირებს მილსტროიო თუ რა ქვია იმ ტიპს, ხო? ეს რა ქვია? ეგ მაშინ გამოდი, ანუ მილოვა მღერის თუ ეს? იცი რა? ანუ ვიტყვი თუ ანუ იმიტომ რომ სხვანაირად მოусმენდი, ანუ თუ პერსონაჟია რაღაცას აშარჟებს, რაღაცა ჯოუქ არის, რაღაცა ის არის, ეს არის, ანუ სხვანაირად მოусმენ პირობითად და ესე არ ვიცი როგორ უნდა მოусმინო. ამიტომ სერიოზულად მოусმენ. ეს დოზი არის მტკვარი და მე ვარ ორივე მხარეს. თეთრი ფხვნილი კოვზე და მოგიმატებ სიცხარეს. ყველას ყვავილი შეგივა დედა აძინებს პატარებს. ესე ჩოუკი და ვამუღამე სტრიმზე სიზმარში რისი ნახვაც უნდა ზუსტად ეგ რომ მივცე. ფეხი გამოიგე შნურზიან და შნირზე დელივერი 10 ლარი მოგვიტანს ადგილზე. ტაკე სამი კომბო ქინგი და ჯიმ ქათამაძე. ქეში ბარაცია არ ვჩალიჩობ გატანაზე. ჩემზე მოუყევი გოგოს ოღონდ დაბალ ხმაზე. შენი ყავი მძიმე როკი სანამ გაგაჟაზე. შენ გაცბიერი ხერხები მე მაგ ბენზო. და თქვენ ბაგაჟზე დიდია ჩემი ეზო. ტელეფონ არ ესე იგი სახელი ტრეკს ქვია შურიან კამანდას. და მე ვერავის ვერაფერი, ანუ ერთადერთი რაც მოვისმინე არის ქათამაძე და ქათამაძეს შურს მილოვასი? გიგის? რავი, არ ვიცი. ანუ იუთუბერებთან გადავაკავშირე. ხო, აბა სხვა არ ვიცი ქოთომაძე არ ვინ. ნინო. ნინო ქოთომაძე. ხო, მაგას რავი, არა. აა. მოიცა აბა მაგას მოვუსმინოთ? მაგლაი? ბიერი ხერხები მე მაგ ბენზო და თქვენ ბაგაჟზე დიდია ჩემი ეზო. ტელეფონა რეპერმა თქვა სხვა ტიპზეა ესო. თქვენ ხართ აბას ნიკა მან და ჯგუფი კენზო. მე ვაკეთებ ჩემსას და ვამუღამებ ყველა სხვა ილეთსაც. მე საკენზე გავიჯერ ფეხსაც, ყველს ყუნწს მე ვიღებ როცა ურეკავ დედას. მე ვაკეთებ ჩემსას და ვამუღამებ ყველა სხვა ილეთსაც. მე საკენზე გავიჯერ ფეხსაც, ყველს ყუნწს მე ვიღებ როცა ურეკავ დედას. მატრიცაში რომელი გინდა კოკა თუ პეფსი? წავიდნენ მთვარეზე და ვერ იპოვეს უკეთესი. სოცმედია ხოძე მე მინდოდა მეტა ვერსი. ამ ძუკნების შობალთა კრებაზეც მივა დედა ფლექსი. ჰაერში ავწიე შევუყვანე სამ. ესე იგი, არ ვიცი, შეიძლება რაღაცები არ ვიცი და ამიტომ ვერ ვიგებ და აქვს შეიძლება პანჩლაინები და ვერ ვიგებ, მაგრამ ხო, ყველაზე ვერაფერი ვერ გავიგე. ანუ ყველაფერი ვინ შურიან კამანდას, ვის შურს არ ვიცი. აი მართლა არ ვიცი მილილობასი ვერ შურს. ხო არა და გაგვაგებინეთ ტრეკში რა ხდება. ხო, მაი ისე ვანდომდებით. ხო, ანუ მე გასაგებად. მე ეხა იმიტომ რომ ეხა ქათამაძეზე ყველაფერი არ იქნება ეხა მაგაზე ხო რაღაცა სადღაც რაღაცა აქვთ ალბათ და კონკრეტულ ადგილას თორე არ მგონია რომ ეს ყველაფერი იმაზე იყოს. მილოვას სტრიმზე ხო ყავს ხოლმე იუთუბერები და ისინი. იყო ესე გიგი? ალბათ არ ვიცი. მაგრამ ანუ არ მინახავს გიგის ვუყურებ და ანუ გიგის მეც ვუყურებ, ხო. ვათვალიერებ და ალბათ რამე სთორი ან რაღაცა ექნებოდა. მენაზე ძირითადში იყო მე გადავსვი ზამენაზე ბრაზილიელი გავტრიფე როცა დავებაზრე ჩემი დიდი ძმა რო დააპურეს ფაველაზე მშიერი ბავშვები კოლავს დედა ფლექს შვილებისთვის დედა ჩითავს. მე მგონი მართლა სულ მაგას დისავს. რა ანუ ფაველაზე გიგი იყო, ანუ მაგას ვუკავშირებ რა, არ ვიცი. მოკლედ არ ვიცი რა ხდება მაგათ შორის. გიგი, შენ მაინც გაგვაგებინე სადმე რამე. ყველაფერს, ყველა მინდობილობაზე ხელს აწერს სამი ხაზიო ჰენდი ყბას თუ ვერ აღებს. შენ თუ გინდა ინტერნეტში ჰაიპი, მოდი და გათვალიერებინო ჩემი ბაითი. თუ დავლიე ყველა გოგო ხდება ჩემი ტაიპი. ხო, სავარაუდოდ, ეხა დავაკვირდი არ ხო და ეს დედამიწაც ეხა დავაკავშირე, ანუ მოგზაურობა და ის. ნეტო რა მოხდა? ეს უკვე საინტერესოა. მაგრამ აი, ნუ პრინციპში ხო, ანუ მე მიკვირს უბრალოდ როგორც მილოვა ეგრე რატო არ დისავს? როგორც მილოვა ცალკე კიდე მღერის და ტრეკებს და ეს. ვიცი. მაგრამ ნუ არც მილოვა აწერია, ის ხო არ აწერია? ამას გულისხმობ. ნუ არ ვიცი, ვერაფერი ვერ გავიგე და ეგიდეთ თქვენც. აქ ისეთები ხდება კინაღამა ვიტყი სტრაიკი. მე ვიტყი სტრაიკი. მე ვაკეთებ ჩემსას. ანუ დადგმულ შოუზე რატო ამბობ მაგას, ძმა? ანუ რას ნიშნავს? დადგეს რაღაცა რა სტრაიკი, მაგრამ ხო შეიძლება მაგაზეც არ ეტყოთ, ისინი ვერ მიმხვდარიყვნენ, მაგრამ მე დაეწერა იქ ვიდეოში. აი იქ ხო ის იყო პრინციპში. ანუ სტრიმი იყო, ვერაფერს ვერ დაწერდა. ეს ანუ ისინი ხო პირობითად თუ რაღაცა ხო, ბოდიში ხა YouTube ხო ვერ მიხვდება მაგა იქ არის დადგმულია თუ არა. ხო, კაია. ხო, მაგრამ მაგით ფლექსაობენ. კინაღა მოვიტყი სტრაიკი და დამენგრა ცხოვრება. ჩემი მე დადგმული. ვაკეთებ ჩემსას და ვამუღამებ ყველა სხვა ილეთსაც. მე საკენზე გავიჯერ ფეხსაც, ყველს ყუნწს მე ვიღებ როცა ურეკავ დედას. ახლა ვივირჩევ მხარეებს და მე გიგისკენ ვარ. 2×2 4. ერთმანეთისგან გაკვეთილი რა. მოდი ესეც არ შევაფასოთ. უნდა შეგვეფასებია? ანუ ხო თქვით რომ მილოვას მაინც ტრეკიაო. არ ვაფასებთ. ჩვენი ხმა გიგი ქათამაძის. 10 გიგის. ესე იგი, დაგვირჩა კეთილები, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და დაკომენტარება. ესეც ის არის, როგორც უსაშუალოს ტრეილერი, ანუ ხო კეთილების ყურება უნდა დავიწყო. ერთი სერიაც არ მაქვს ნელახი. მე კი. ნა ყველას გითვალთვალებთ. ოკეი. თავი არ მომწონს სამი რა ხო ასე. როდის მომიჭრია იუფტაიუ. ჯერ, სულ ხოტზე, სულ ხაზზე, სულ ტოპზე, სულ ჯარზე. აი, ამაზე ძალიან ვხალისობ. აი, ნახე, არ ვიცი ხა რაღაცა ბიფი იმათ აქვთ თუ არა ერთმანეთში, მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში ეს ორი სერიალია და ანუ რო პარალელები რო გავალო რა. აი იქ შენ რაც ილაპარაკე აბსოლუტურად გეთანხმები მაგაზე. ესენიც არ არიან მაინც და მაინც კარგი პერსონაჟები. ხო. მაგრამ მომენტებში მერე აი რაღაც ცუდს რო აკეთებენ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ცუდს რა, აი მერე ისეთ კარგ რაღაცებსაც აკეთებენ, რომ ნუ ახ შენ არ იცი უბრალოდ ხო, მაგრამ გიყვები. ისეთ კარგ რაღაცებსაც, რომ ანუ მათი ადამიანობა და რაღაცებიც ჩანს. იქ არ აკეთებენ. იქ არ, ხო, მეც არ დამინახავს პირველ სეზონში არაფერი მსგავსი და თან პლუს ამას ესენი იმდენად გაშარჟებული პერსონაჟები არიან, რომ ანუ სხვა ვაიბი აქვს რა, ანუ სხვანაირია და ის თითქოს ანუ მართლა რეალობისკენ მიყევხარ იმას რა. ნუ ისინიც არიან, ჭიათურელები ესეთებიც არიან, მაგრამ რაღაცები არის ისიც რა. მაგრამ მაინც ეს უფრო სახუმაროა. ოხუნჯური. დროზე, სულ არზე, ტოპე და ტრენჯერ, სულ თემით, სულ გაზზე, ხან სიტყვით, ხან ცემით მოგიყვანენ აზზე. მე ვიდა ტოპე და ტანჯულა თუ კიდე ხაჯულა ასეთ მეტი სიტყვები. ვინმეს გან არავის ვალშია დავჩებით მე ვითხოვთ ბიჭები. ვინ ვარ და ჩემი საძმაკაცო ვინა ეს ყველამ გეიგო მე მგონი. მოკითხვა აქედან უფეზეს. ტოპე ხომ მენდო? რე მიეტნიხე? სად არის პირყო? გახსნა? შენ სად ვიყავით რა? არ მახსოვს, მართლა. ასეთი შეგრძნება ჯერ არ მქონია. სად ვიყავით ხო რა? და მეწყო გიმნაზია გონი. რა ის მეწყო გიმნაზია. ეს იქაც ამბობს ხო? აუ, იმენ აი ტანჯულაც ხო. მე ხო არ ვუყურებ. ტანჯულაც ძალიან აიკონიკ პერსონაჟია იმენა, აი იმენა აი გიждები, აი პიყვამ გახსნაო, აი მაგაზე მე რო კეთებ, ეხლა რო არ დავიბრალო. ხო, ყველგან არის. რაღაც ჭვრილში მაინც. მაგრამ ტოპეც მაგარია, ანუ არ დავჩაგროთ, ყველა მომწონს. ეს სერიალი მე უფრო მომწონს მაგალითად ვიდრე უსაშველოები. გიმნაზია კაი ტანჯიქს რას ხადაობ შეჩემა. წუგუმელებთან ერთად გახსოვს. ფულები რომ ხარჯე ჩეჩქ. მე წამევედი და მართლა არ ახსოვს რა. რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ არასწორად? ტოპე და რას რას ვასწორებ თქო? რას ვაკეთებ არასწორად ფეიქო? ნუ გეშინია. ქრისტის პეპელა ირჩის. პეპელა. ტანჯი სულ ხოტზე, სულ ხაზზე, სულ ტოპზე, სულ ჯარზე, სულ დროზე, სულ აზზე. ტოპე და ტანჯი სულ თემით, სულ გაზზე, ხან სიტყვით, ხან ცემით მოგიყვანენ აზზე. ტოპე და ტანჯი სულ ხოტზე, სულ ხაზზე, სულ ტოპზე, სულ ჯარზე, სულ დროზე, სულ აზზე. ტოპე და ტანჯი სულ თემით, სულ გაზზე, ხან სიტყვით, ხან ცემით მოგიყვანენ აზზე. რამდენად რომ გეიბინა და ისევ ისეთი გამტრაგებლები ვართ. რამდენი შარი და ჩხუბი და მიქრი ცხოვრების მატარებელი თან. ცხოვრებამ რამდენი კარი გააღო, ანუ ჩვენ აქ გავჩერდებით. მაგარები, იმიტომ გეიღო რომ მე ვარ მთავარი გასაღებლები რა. მთავარი გასაღები კი არა, გასაღებლებები. მოდი ვარ ჭიათურიდან. თქვენი დირექტორი მინდა რომ ვნახო. რომ ვნახავ მერე გადავწყვიტავ სიტყვით რომ უყვანო თუ გეი. ხო, მთელი YouTube-ი გაჩითეს თო. კაი საფორთ. შურიან კამანდას. თავის რა ჩვენია ხელი არ ახლო. სტრაიკი რაფერ დაგვადებ? თქვი არა კაცო ხალხო. თქვი არა კაცო ხალხო. კაი ტანჯიქს არ აყვენებს. სტრაიკი რაზე დაადეს? რამე მოხდა? ტრანსგენდერებზე იღადავეს და აა, მაშინ ეგ სერია ჩაუშვანეს. უი. და მერე გააქრეს ეგ მომენტი მოჭრეს და ეხლა აუ, კაი რაღა დაობა, ყველაფერზე მოსულა. ეხლა სიწმინდეს ხო არ შეეხნენ? აუ, აი ეგეთები მკრინჯავს ცოტა. ნერვს აყვენებთ, ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს. ხო იცი მიზანს სულ ვაღწევთ ჭიათულები. ისევე დავიცავთ პრინციპებს ტოპე და ტანჯულა ფულზე არ გევიყიდებით. არა ჩვენ არ გავჩერდებით. წარმატებები. ტოპე და ტანჯი სულ ხოტზე, სულ ხაზზე, სულ ტოპზე, სულ წარმატებები. ყველას ჯარზე, სულ დროზე, სულ აზზე. ტოპე და ტანჯი სულ თემით, სულ გაზზე, ხან სიტყვით, ხან ცემით მოგიყვანენ აზზე. ტოპე და ტანჯი სულ ხოტზე, სულ ხაზზე, სულ ტოპზე, სულ ჯარზე, სულ დროზე, სულ აზზე. ტოპე და ტანჯი სულ თემით, სულ გაზზე, ხან სიტყვით, ხან ცემით მოგიყვანენ აზზე. ბიჭო, ახლა იმ წელში მე შემაგინე შეჩემა. მე შენი შემგინევლის. დედაა და ესე ეძახის ხოლმე. მოიცა და ის რა ქვია, ქალზე რო ამბობდა მსახიობზე რას ამბობდა, აი, დედას ნიკოლ კიდმანიო. დედას პავაროტიო და ნუ პავაროტი პადიომიო. ძალიან გავერთე. ხო, არა, ეგენი ვიცი რაღაცეები. ანუ სინამდვილეში როგორც აი სპოილერად ის ჯობდა, მაგრამ აქ ისეთია ეს იუთუბერების გამოჩენა იმდენად კარგი სპოილერია, რომ ხო, ანუ მაგრად მაინტერესებს ახლა მაგრად ველოდები. ძალიან მომეწონა, ეხლა ძალიან ვიხალისე. კი, მეც. აი სერიალზეც ესე უფრო ხო და ამას უფრო უნდა უყურებდე ჩემი აზრით, ანუ ეს ბევრად უფრო სახალისო არის. ეს რო დაიწყო. აი მაშინ არ ავყევი თუ ავღეალაღო თუ რაღაცა და ეს პირველ სერიას ვაფშე შემთხვევით ვუყურე უსაშველო, აი მართლა დედას ვიცავარ და მერე რეალობამ დამაინტერესა. ხო. ძალიან კარგია, ძალიან გავერთე, ძალიან ვიხალისე. არ დაგავიწყდეთ ნარნარო. თუ გჭირდებათ, ან გინდათ დამოგწონთ. ესეთი ლამაზი ნაკეთობები და არა მარტო ესეთი, სხვა მრავალი ნაკეთობები შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ნარნაროს. ესე იგი. და ბოლოს მაქვს სიურპრიზი. აუ. ესე იგი. არ ვიცი. ვიცი. მყავს სპონსორი. ახალი, ხო, ნუ სიურპრიზია. Surprise! ესე იგი, სუნამოების მაღაზია არომა გალერი დღეიდან იქნება ჩვენი სპონსორი. საღოლ, ეს რატომ მოხდა ესე ისეთ, იმიტომ რომ ჩვენთან ფეიქ რეაქციები არ არსებობს და მე ეს ამბავი არ ვიცოდი. ხო, ამოვარდება არომა გალერის პეიჯიც, შეგიძლიათ მიაკითხოთ. ესე იგი, ხარისხი ტოპ. თანამშრომლები. აუ, რა კარგი სუნამო გასხია. Yes. საჩვენი. ხო, გეტყვი მერე. გაჩვენებ. არომა გალერის ხო. მოკლედ, დაგემშვიდობებით ესეთი კარგ ტალღაზე, თანამწერები გვჭამენ სამწუხაროდ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, კომენტარის დაწერა და არხის გამოწერა. აუცილებლად. ასევე გადადით დამწყებო არტისტებო და ვისაც გინდათ კარგი პროდუქტის გაკეთება, გადადით მითითებულ ლინკზე, იქნება აპინული ჩვენთან. იბაზრეთ რაც გინდათ, ანუ ტრეკი და მონიშნეთ ჰეშტეგი პრინცესების საძმო flow 1, ჩვენ ავარჩევთ ჩვენს ერთ გამარჯვებულს. ძალიან მინდა რომ გოგო იყოს <laughs> პრინცესების გამარჯვებული, მაგრამ ხო მეჭვება. დაგემშვიდობებით. შევხვდებით, მე ვფიქრობ უკვე დისების special გადაცემით. და ახალი გარემოთიც შეიძლება. ახალი გარემო. და სიურპრაიზიც იქნება..